მარი, სად შეიძლება საქართველოში იყოს მსგავსი რამ, რომელიც მე, გელა ბარკალაიას, მთელი მსოფლიო დატოვებული არა მაქვს და ნანახი მსგავსი რამე არა მაქვს. შენ მოიტანე რაც დარჩა იქ. ჩვენ დღეს ვესტუმრეთ ვანში მეუფეს და ეს ნახეთ მეუფეს რეზიდენციაში. რისთვისაც მეუფე დიდ მადლობას გიხდით. პირველ რიგში სტუმრობისთვის და მეორე მსგავსი რამე მე არ მინახია. თქვენაირი ადამიანი ღმერთმა დალოცოს და ღმერთისგან დალოცვილი ხარ და დალოცვილი ყოფილიყავი. სიამოვნებს სიმართლეს გეტყვით, იმიტომ რომ რატომ სიამოვნებს, იცით, თქვენ რომ გაქვთ ასეთი ხედვა, მაგით რომ სიამოვნებს რა. აი, კარგია. სულ მიყვარს ეს ბევრმა იცის ეს ჩემი გამონათქვამი, კარგია ლექსი ნიშნავს კარგია წამკითხველი. რა თქმა უნდა. ზოგი ვერც გაიგებს რა არის, მაგრამ მსგავსი მე არ მინახია, აი წარმოიდგინეთ ახლა აი მთელი დედამიწა და სისტემა.